მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ დღეს ვართ Skin Club-ზე, დეპოზიტზე გვაქვს $1000. ეს ვიდეო ცოტა დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვევთ ნებისმიერ დეპოზიტზე გერცხებათ 7% ზემოდან. ეხლა მოდი შევუდგეთ, რითი დავიწყოთ. წინა ვიდეოში 28,000-ზე ავედით, მოგეხსენებათ ეს დავაპგრეიდე. დავიწყოთ ბეთლით, მოდი რამე პატარა ბეთლს შემოგთავაზებთ. Crazy Mode 2-2-ზე ბეთლს შემოგთავაზებთ და შემდეგი кейსები იქნება ჩვენს ბეთლში. ბეთლის სიტყვა ვერ გავიხსენე 1 საათი. კაი, ესენი მინდა. აი best for battles-ში რაც არის, ეგენი ჩავსვათ ახლა და პატარა ბეთლი გამოგვივა ესეთი. მოდი იყოს ეს და ვსო, ready. გვაქვს რამდენი დოლარი? და ვეღარ ვხედავ, სად არის? ხო, $354 მშვენიერია. უნდა წავაგოთ და მოვიგებთ. ცოტა უცნაურად ჟღერდა, მაგრამ ნიჩივა. ანუ აქეთ უნდა დაყაროს რაღაცეები, აქეთ არ ჩვენ არ გვაწყობს. ჩვენ არ გვაწყობს მეთქი. ო, хорош. ნახე რა დაავიწყოს. სადაც თანაბარი არის ახლა რასაც უყურებ რა. წესით და რიგით წავაგეთ ან ძალიან თანაბარი უნდა იყოს მაშინ. წავაგეთ. კარგი, დაგვრჩა $655, რომელსაც ეხა ჩვენ აი ამას გავუყენებთ აუცილებლად. ფული, რო არ ეწერება ვის რამდენი ფული აქვს ამ იმაზე, ნერვები მეშლება რა. Skin Club-ს რო არა აქ. 58 და 9. ძალიან არაკომფორტულია. მელშტორმი აბა. რას დაგვიგდებს მელშტორმი ვნახოთ. კოდრედი ველვორნი რა არის? $59. Final form-ი. დავაი final form. ყველაზე იაფი დავიდო ხო? რა თქმა უნდა. 19% ქონდა. Так. მოდი ეს გავხსნათ, გაიაფებულა $28-მდე ჟღერდა და ახლა 21-ზე ჩამოვიდა ისევ. სადაც $11 ღირდა, ადრე ვხსნიდი მახსოვს ამ кейსს. ამირა ცოტა ესე. აბა რა დაგვირდო? სასწაულად ცუდი რაღაცეები, $5 $61-ში, კაი, ამას აღარ გავხსნი არასდროს. დაივიწყოს ამ кейსმა ჩემი თავი. Shogun Prime-იო, შეხედე შენ შოგუნი. რა ღირს? $44. ერთაზე საზრია რა და 13% აქვს, ასე რომ აზრია რა ამ кейსის გახსნას. კარგი, მაშინ ჩვენ უნდა გავხსნათ ეკობირაში 2. მე მეთქი Blaze დავაგეთ. აქ Blaze დენა. ეს ვინ ჯანდაბა? აბა ორიო. მოიცა კაცო. ეს გაიაფთა? ჯუჯუცუ? ჯუჯუცუ ეს გაიაფთა ბიჭო. $38 არის ჯუჯუცუ, მოიცი? მეთქი რატომ ეცნობა ეს кейსი? თურმე $38 გამხდა. გლოვერი 2. ვაფშე არაფერი დროპი არ გვაქვს, მინდა გითხრათ, რაღაც ძალიან ცუდი რაღაცები დავაგდეთ რა. ვითომ როდის გვეშველება, აბა ეხა ჩვენ ერთი ექსკლუზივის არ დაგვიგდა, არა, რაღაცა პისტოლეტი კი დაგვიგდო. ბიჭო, 91 დოლარად ერთი кейსი მახსენდება ეხა მარტო რა. კაი, სკელეტონ, ახ, ჩემი ეს რა ლავაჭირა. სკელეტონს გავხსნი, მოდი, ჯობია ვიდრე ნაიფის кейსი. სად არის ჩემი სკელეტონი? აგერა. მინიმალური არის 55 დოლარი. 59 ყოფილა. საშინლად ცუდი რაღაცები დავადეთ, მინდა გითხრათ. აი სულ ეს გვაქვს ჩვენი არა 239 დოლარი. 239 5x-ში არის შენი 1000 დოლარი, ხო? 1200. კაი, ბევრია. მოდი 239 ჯერ გავუშვათ 2x-ში. წყნარი. მარცხენა აი ესეთი. და მერე ამ 500 დოლარს უკვე შეიძლება 2000-ზე წასვლა. თავარი ეს დააგდოს. მაგრამ ამის დაგდებას არ აპირებს. ძალიან ცუდად გაჩერდა. ძალიან ცუდად გავხსენი რა. კარჩე, ბეთლმა უკან დამხია მინდა გითხრათ, თან რაც გავხსენი არაფერი არსად არ დამიგდო, ასე რომ ეს ყველაფერი არ მომეწონა. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ, აღწერაში გინდათ ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. მე ხა აქ ერთ ხრიკს გავაკეთებ, თუ გამომივიდა კარგი, თუ არა და მაგის დედაც ვატირე. პირველი დაგდო აქ, ხო? აი ეს დავაგდო, ხო? აი ეს დავაგდო. ხო იქნებოდი საუკეთესოთა შორის საუკეთესო. არა, ისე. კარგით, ნახვამდის.